Შესაბამის ადმინისტრაციულ ტერიტორიულ ერთეულში სხვადასხვა წვრილფეხა რქოსანი პირუტყვის ყიდვა გაყიდვის თაობაზე შედგენილ აქტს. Ასევე სოციალური მომსახურების სააგენტოს წარმომადგენელთან ერთად ვიზიტს განახორციელებს ოჯახში და დაესწრება ეკონომიკური მდგომარეობის განმეორებით შეფასების პროცესს და ხელს მოაწერს შესაბამის შეფასების ოქმს. Გარდა გამგეობის დებულებისა, ცვლილება ასევე განხორციელდა ადმინისტრაციული სამსახურის დებულებაში. გამგებლის წარმომადგენელს შეიძლება აწარმოოს შესაბამის ტერიტორიულ ერთეულში დაინტერესებული ის განცხადების საფუძველზე კონკრეტულ მისამართზე ფაქტობრივი ცხოვრების დადასტურების მიზნით ინფორმაციის მოკვლევა და შესაბამისი დოკუმენტის შედგენა. Საკრებულოს წევრება მუნიციპალიტეტის გამგებელს ნებადართეს განახორციელოს გამარტივებული შესყიდვები. Დღევანდელ საკრებულოს ხდომაზე ცვლილებები შევიდა გამგებების დებულებაში. Გამარტივებული წესით უფლება მიეცით გამგებელს კაზრეც კერძოდ კაზრეთში მომსახურების სახთან მოპირკეთების სამუშაოებისა. Განხილულ საკითხთაგან დეპუტატებმა კენჭისყრის დროს მხოლოდ ერთ საკითხს არ დაუჭირეს მხარი, რაც ითვალისწინებდა ქონების მართვის სააგენტოსთვის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული ქონების უსასყიდლოდ გადაცემას. Uarie tkva sakhmtsipo eronul saagentos Bonisis municipalitetis khonebis sakhmtsip sakutsrebashi gadatsemastan dakavshirebit, imetom, es ari gza da gza ar sheleba ro gadaitses vines.